საავტორო უფლებათა ასოციაციამ საავტორო უფლებათა დაცვის მექანიზმებისა და ლიცენზირების წესების შესახებ ინფორმირების მიზნით რეგიონებში შეხვედრები დაიწყო. ასოციაციის თავმჯდომარე სხვადასხვა რეგიონში მოღვაწე ხელოვანებს და მათ მოსარგებლეებს, რადიო კომპანიებს, გამომცემლობებს, სავაჭრო დაწესებულებებს თუ რესტორნების წარმომადგენლებს ხვდება. შეხვედრების მონაწილეები დეტალურად გაეცნობიან ასოციაციის საქმიანობას, გაწევრიანების პროცედურას, ლიცენზირების წესსა და მოთხოვნებს. ასოციაციამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გამართოს შეხვედრები. ეს არის საქართველოს 7 რეგიონი, სადაც კონცენტრირებულად უნდა შეხვდეს როგორც ავტორების, ანუ შემოქმედი ადამიანების წარმომადგენლებს, ასევე იქ მოქმედ მოსარგებლებს. შეხვედრები ემსახურება სამ ძირითად მიზანს. პირველი მიზანი ეს გახლავთ, რომ ასოციაციაში ჩვენ რეგიონის დონეზეც გავაცნოთ ხალხ საავტორო და მომიჯნავე ფლებების შესახებ საქართველოში არსებული მდგომარეობა, აუხსნათ ის პრობლემატიკა, რაც ჯერ კიდევ არსებობს და მოვისმინოთ მათი აზრი.